მეცხრამეტე საუკუნის მეორე ნახევარში მცხოვრები ქართველი თავადიშვილის დავით გურამიშვილის სახელი იმთავითვე ორი მიზეზის გამო იქცევს ჩვენს ყურადღებას. პირველ ყოვლისა იმის გამო, რომ იგი სეხნია ერთი საუკუნით ადრე მოღვაწე დიდი პოეტის დავით გურამიშვილისა, დიდი წიგნის დავითიანის ავტორისა, რომელსაც როგორც ვიცით, საკუთარი ქვეყნის წახდენის მიზნით ბედმა უცხო მიწაზე დამკვიდრება და უცხოობაშივე აღსრულება არ მონაწილე. გარდა ამისა, ყველა ქართველისთვის ცნობილი ფოტოს გამოც, რომელზედაც ეტლის მოსახმობად სასახლის ქუჩაზე მდგარი ილია ჭავჭავაძეა გამოსახული. ბუნებრივია, შთამომავლობა მადლიერია იმისა, ვინც ეს წამი ფირზე აღბეჭდა და უკვდავება მიანიჭა. თუმცა ცოტა ვინმემ თუ იცის იმ დაუჯერებელი ისტორიის შესახებ, რომელმაც ჩვენი გმირი ანტიგმირად აქცია. ანუ ამბავი, რომელმაც დავით გურამიშვილს უჩვეულო გადაწყვეტილება მიაღებინა და ამით იქნებ თავისი ნამდვილი სახე გამოავლენინა. ხედველობაში გვაქვს 1915 წლის ერთი პარადოქსული შემთხვევა, რომელიც რუსეთ-ოსმალეთის ომის ფონზე ტფილისის საკრებულოში მოხდა. რუსეთ-ოსმალეთის ომი პირველი მსოფლიო ომის კონტექსტში მიმდინარეობდა. ამ ომში ჩართული ევროპის დიდი სახელმწიფოების მიერ გავლენის სფეროების გადასანაწილებლად გამართული სისხლის ზღვრა საქართველოს მსგავს ქვეყნებს მორიგ განსაცდელს უმზადებდა. ან უკეთეს შემთხვევაში ორი ბატონობიდან ნაკლების არჩევანის უფლებას ანიჭებდა. მართლაც რა სიკეთეზე შეიძლება საუბარი, როდესაც რუსებზე თურქების გამარჯვება ბათუმის, ხოლო რუსეთისა ოსმალეთზე მთელი საქართველოს დამოუკიდებლობის დაკარგვას მოასწავებდა. ოსმალებთან 1915 წელს სარაყამიშთან გამართული ბრძოლის ქრონიკაში რუსი ისტორიკოსები მოიხსენიებენ კავკასიის, ანუ როგორც ისინი წერენ, რუსული კავკასიის ფრონტის მთავარ სარდალს გენერალ მიშლაევსკის, რომლის შტაბის უფროსი მოგვიანებით რევოლუციის შემდგომ პერიოდში რუსეთში გამართული სამოქალაქო ომის ერთ-ერთი აქტიური მონაწილე, თეთრ გენერალად ცნობილი იუდენიჩი იყო. გენერალს მოუმზადებია სარაყამიშის დაცვა. თუმცა ყველაზე საპასუხისმგებლო მომენტში არასწორად შეუფასებია სიტუაცია. შედეგად გაუწია უკან დახევის ბრძანება. მიუტოვებია არმია და ტფილისში გაქცეულა, რითაც ზურგში დეზორგანიზება შეუტანია. გენერალი მიშლაევსკი სერიოზულად ყოფილა შეშფუთებული კავკასიაში თურქების ფართომასშტაბიანი შემოტევის. ამიტომაც ტფილისშივე საგანგებო მოხსენებით წარმდგარა და ქალაქის ევაკუაცია გამოუცხადებია. ეკატერინე გაბაშვილის ვაჟი, ეროვნულ დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთი ორგანიზატორი, რევაზ გაბაშვილი თავის მოგონებების წიგნში, რაც მახსოვს, წერს, რომ თვითონ ყოფილა მოწმე სახლებიდან, დიდების ტაძრიდან ხატების, აზოვის ბანკიდან თანხების სასწრაფოდ გატანისა, რასაც წუთი წუთზე ჯარის გასვლაც უნდა დამატებოდა. მიშლაევსკი ფრიად ორიგინალური სტრატეგი გამოდგა, რადგან მან გაუგონარი და უტიფარი წინადადებით მიმართა ქართულ თავადაზნაურობასა და ხალხს. რევაზ გაბაშვილისადმი მიძღვნილ როსტომ ჩხეიძის ბიოგრაფიულ რომანში ეს ეპიზოდი საგანგებოდაა აღწერილი. აი რა უთქვამს ამ გაურკვევლობაში მიშლაევსკის: რუსის ჯარი ტოვებს კავკასიას, ქართველმა ხალხმა უნდა დაანგრიოს ხიდები, სახლები, გადაწვას ბაღვენახები და ყანები და დაიხიოს რუსის ჯართან ერთად, რომ შემოსულ მტერს დახვდეს მხოლოდ უდაბნო, სადაც არც სანოვაგია, არც ბალახი, არც ცხენი და ურემსაქონელი და არც ადამიანი დარჩეს გამოსაყენებლად. თანაც ამგვარი დაპირებაც დაუყოლებია. ტფილისსა და სხვა ქალაქებს ისე ავაფეთქებთ ჩვენ თვითონვე, რომ ქვა ქვაზედაც აღარ დარჩეს ოსმალების თავშესაფრად. ძნელი მისახვედრი არ არის თუ როგორ ააფორიაქებდა ასეთი საზარელი პერსპექტივა თავადაზნაურთა საკრებულოს, რომელიც სასწრაფო წესით შეიკრიბა ოფიციალური პასუხის გასაცემად. სხდომა კოტე აფხაზმა გახსნა. მანვე გაათნო შეკრებილთ რუსი გენერლის ინიციატივა და სწორედ აქ ჩნდება ასპარეზზე დიდი პოეტის სეხნია დავით გურამიშვილი, მგზნებარე სიტყვით, რომელიც არც მეტი არც ნაკლები მონური ფსიქოლოგიის კლასიკურ ნიმუშად უნდა ჩაითვალოს. ბატონები, რუსის ჯარი, რომელიც 115 წელი იცავდა საქართველოს თათართა ურდოებისაგან, ტოვებს კავკასიას. და აი დღეს თუ ხვალ მთავარსარდალი ააფეთქებს მხცოვან ტფილის. ჩვენი მოქალაქეობრივი წმინდავალია ზედმიწევნითი სიზუსტით შევასრულოთ მისი ბრძანება. დავანგრიოთ, გადავწვათ ყველაფერი, რომ ვერაგ მტერს არაფერი დარჩეს. ყველა მხელში უნდა ავიღოთ მაჟარა, თუ სხვა იარაღი არ გვექნება, და გავყვეთ რუსის ჯარს. გავწყდეთ ყველა და თუ ერთი ქართველიც არ დარჩება, ისტორიაში ხომ მაინც დარჩება სახელი, რომ რუსის იმპერატორსა და ხალხს ისეთი ერთგული ხალხი ჰყავდა, როგორიც არის რაინდი ქართველი ერი, რომელმაც არაფერი დაზოგა და თავით დაზდო. პატარა სამშობლო დიდი მამულის სამსხვერპლოზედ მიიტანა.
Mishlevskis meti raundoda am rechs, romelshit ertaderti kartuli sitqva majaraeria, khelze daikhovdao. Tsers Revas Gabashvili. Titon da misi megobrebits mashinve asulan turme tribunaze protestis gamosakhatavat. Tumtsa situatsia eronul demokratiuli partiis tsers Shalva Karumidzes ukhsnia. Mas adgilidan uqveria. Qolam kartan tito-tito razmeli mqavs chaqenebuli. Tu vinmes gaubednia daqenebul sakitxze gadaqvatilebis gamotana. Akedan tsotskhali vergao. საკრებულო იქნება აფეთქებული. ყველა ფეხზე წამოჭრილა და ამთყდარალი აქოთ. როდესაც მეგობრებს შალვასთვის სიცილით უკითხავთ, რომელი რაზმელებით იმუქრებოდიო, იგი გამომტყდარა, რომ არც არავინ ხავდა და წინააღმდეგობის შემთხვევაში საკუთარი რევოლვერის იმედადღა იყო. ასე გაწმილდა დიდი ქვეყნისთვის სამშობლოს ზვარაკად მიტანის მოსურნე დავით გურამიშვილი, რომლის მონდომებამ ეს სიამოვნებინა ძლიერისთვის. ტრაგიკომიკური ელფერი მიიღო, არა და როგორი მისწრაფებები ამოძრავებდა ახალგაზრდობის წლებში. როდესაც ქართულ სტუდენტთა მიერ ჟენევაში ურიხში ბეტკრული სამშობლოს დასახსნელად შექმნილ საზოგადოება უღელში გაწევრიანდა. ან სხვანაირად როგორ იქნებოდა, მის გვერდით ხომ ივანე მაჩაბელი, ნიკო ნიკოლაძე, დავით სარაჯიშვილი, ვასილ პეტრიაშვილი და გიორგი წერეთელი იდგნენ. როგორი კეთილშობილური მიზნები ჰქონდა, როგორი ენთუზიაზმით იზიარებდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენისთვის ბრძოლის იდეას. და მშვენიერი გარეგნობის ყმაწვილკაც, როგორ გადაზდიოდა სახეზე გულანთებული პატრიოტის მისწრაფებათა ნათელი. საიდან ჩნდება ასეთი გულაცრუება? რა ქმნის მას? ილიასთვის პასუხი ცალსახა იყო. ნიჰილიზმი. ჯერ კიდევ პოემა აჩრდილში წერდა და ძესა შენსა დღეს არც კი სწამს შენი აღდგენა. განწირულების შთაზდგომი ამას გულში წყლული. მას დაკარგვია ტანჯვით შორის შენ და მერწმენა და დაუგდიხარვით ტაძარი გაუქმებული. ნიჰილიზმით გულმოცემული ქართველი თითქოს ერთბაშად იცილებს თავიდან პატარა მუდმივად შევიწროებული ქვეყნის შვილობის ტვირთს, იმ პასუხის მგებლობას წარსულისა თუ მომავლის წინაშე, რომელიც მუდმივ ზრუნვას, მხნეობას, სულიერ და ფიზიკურ შრომას მოითხოვს. ძნელია სარკეში უყურო შენსავე შეულამაზებელ სახეს, უყურო გულის არევამდე, ისე რომ დაინახო ყველა ურიგობა, რაც გატყვია, და უშიშრად შეუდგე მის გასწორებას. შეიძლება ვინმე მიიჩნიოს, რომ მუხრამ ბატონსა და გიორგი ჯაბადარსაც თავისებურად უყვარდათ კიდეც სამშობლო. რადგან უნდოდათ, რომ მას ბოლოს და ბოლოს დაესვენა მუდმივი შფოთისგან და თავი სხვა უფრო ძლიერი ქვეყნისთვის შეეფარებინა. მაგრამ ასეთ სიყვარულს, რომ სრული გადაგვარება მოსდევს, რატომღაც ნაკლებად ანგარიშ გასაწევ საფრთხეთ მიუჩნევიათ. და აი სადამდე მისულა ეს ანგარიშ გაუწევლობა. განათლებული საიმედო ქართველი კაცი ამართლებს ბრიყვი გენერლის გადაწყვეტილებას და საკუთარი მიწის იავარქმნას ქართველების მიერ მათი უფროსი ძმისთვის სამართლიანად გაღებულ მსხვერპლად აღიარებს. ასე შეიცვალა ქვეყნის სამსახურისთვის დასადგამი უღელი მონობის ტკბილ უღლად. ეს ისტორია უაღრესად საგულისხმოა, განსაკუთრებით კი იმათთვის, ვისაც საკუთარი სამშობლოს მომავლის ნაკლებად სჯერა. უპროსწორად კი ეძნელებად საკუთარ თავთან უშეღავათო მუშაობა და ამ მუშაობით მიღწეული შემართებით მისთვის უანგარო სამსახურის გაწევა.